კოსმეტიკური კომპანია Oriflame-ი უკვე 47 წელია რაც არსებობს და მომხმარებელს მუდმივად საჩუქრებითა და სხვადასხვა პრიზით ანებივრებს. შვედური პროდუქციის თანამშრომელთა რიგებში 4 მილიონამდე კონსულტანტია გაერთიანებული. ჰუმანური დამოკიდებულება ბუნებისა და ადამიანების მიმართ კომპანიის წარმატების ნაწილია. მხოლოდ ნატურალურ ინგრედიენტებზე დამზადებული კოსმეტიკა კანს, სხეულსა და თმას შესამჩნევად ჯანსაღს ხდის. უდიდესი წამოწყება Oriflame-ის ისტორიაში. The One, უფრო მეტი ვიდრე სენსაციური მაკიაჟის ბრენდი. კონკურსი, რომელიც მომხმარებელს საკმაოდ სოლიდურ პრიზებს თავაზობს, კოსმეტიკის მოყვარულთათვის ახალ პროდუქციას აყალიბებს. ეს იყო მორიგი ერთ-ერთი კონკურსი, სახელწოდებით Be The One, რომელიც დაიწყო 22 მაისს და დასრულდა 15 ივნისს. მასში საკმაოდ ბევრმა მონაწილემ მიიღო მონაწილეობა და დღეს ჩვენ გამოვავლინეთ გამარჯვებული. გამარჯვებულის გამოვლენის პრინციპი იყო შემდეგი, ანუ კონკურსის პირობების თანახმად ყველა მონაწილეს უნდა გაეკეთებინა მაკიაჟი, შემდეგ გადაეღო ფოტოსურათი და აეტვირთა სპეციალურად ამ კონკურსისთვის შექმნილ აპლიკაციაში. 183-მა მონაწილემ ატვირთა თავისი ფოტო და 10 ყველაზე მაქსიმალური ხმების რაოდენობის მქონე ფოტოდან კონკურსის ჟიური, ჩვენ გვყავდა სამი ჟიური, ანუ ლევან ბოკუჩავა, კომპანია ორიფლეიმის გენერალური დირექტორი, თაკო ჩხეიძე, ყველასათვის კარგად ნაცნობი და იონა სურამელი, ეს არის კომპანია ორიფლეიმის ოფიციალური ვიზაჟისტი. მათ აარჩიეს ამ 10 გამარჯვებულიდან უკვე თავისი ფავორიტი. მრავალრიცხოვან კონკურსანტებს შორის ჟიურის რჩეული ლალი წერეთელი გახდა, რომელმაც პირადი რეკომენდაციები სტილის შესარჩევად თაკო ჩხეიძისგან მიიღო. მე ვფიქრობ, რახან ზაფხული არის, ძალიან მომწონს საერთოდ ფერადი ამ შემთხვევაში ვისთვის და მე მგონი ძალიან თვითონ შავგვრიმანი ქალბატონია და ძალიან მოუხდება ესეთი მყვირალა ფერებიც შეიძლება ითქვას. ამ შემთხვევაში რამოდენიმე ვარიანტი გავისინჯეთ და მე მგონი ამაზე შევაჩერეთ. ეს კაბა მე მგონი ძალიან გამოადგება ჩვენს გამარჯვებულს. ზამთარშიც შეუძლია მუქ შავ, ასე ვთქვათ, კალგოტკაზე ჩაიცვას, ზაფხულშიც. ეს შეიძლება ქუსლი, როგორც ქუსლიან ფეხსაცმელზე, ასევე დაბლებზე და მე ვფიქრობ ძალიან ლამაზი ესეთი გამოსასვლელი კაბაა კოქტეილის. როგორც ლალი აღნიშნავს, მისთვის კომფორტული და მოსახერხებელი ეგრეთ წოდებული ბიზნეს სტილია. ამიტომ კუთვნილი თანხის დახარჯვას სწორედ ამ კუთხით შეუდგა. სახის მოვლა მისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ამიტომ მაკიაჟს გარემოს მიხედვით არჩევს და თითქმის ყოველდღე იყენებს. ყოველდღიური მაკიაჟი სხვა არის, საღამოს მაკიაჟი სხვა, საბანკეტო სულ სხვა და ამისთვის ზუსტად საჭიროა ძალიან კარგი პროდუქცია. მერვე წელი ვხმარობ კომპანია Oriflame-ის პროდუქციას, ვარ ამ კომპანიის წევრი. საკმაოდ კარგი მომხმარებელი, ძალიან მომწონს ეს პროდუქტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხაზი აქვს, როგორც მოვლის პროცედურები, აი სახის პროფესიონალური ხაზები აქვს. მეგამდგრადობა, სუპერ გამომხატველობა, მრავალფუნქციურობა. ეს მხოლოდ იმის ნაწილია, რასაც Oriflame-ი აერთიანებს და მოდის მოყვარულებს ამ სფეროში უახლეს ტენდენციებს თავაზობს. იყავით აქტიურნი, იყავით The One.